سلام مواد جنت هاكل مدو تابرو سبورتي يورا سو مدو اجيري اس موتوسيكلتي چون کندا اگواف کی دیوا سورا سو مدو اتینی کوبیت کابروس მოტოციკლების მოყვარულებმა კარგად იციან ეს მოდელი. უბრალოდ აქ არის ახალი კონცეფცია გერბის. შეცვლილია დიზაინი, სურათი, ნახატი და შეცვლილი არის აგრეთვე ძრავი. გერბოთ თუ აქამდე ამ მოდელებს ჰქონდათ 250 კუბი, ამჟამად ამ მოდელს ვერ არის უკვე ჩადმული 300 კუბიანი ძრავი. Და გარდა ამისა აი ძრავი არის წყლის გაგრილების სისტემაზე. 250 კუბიანი არის ჰაერის გაგრილების სისტემაზე. შესაბამისად ეს ძრავი არის უფრო აბაროტიანი იმისათვის, რომ მოტორი უკვე ახსნებს გაგრილებას. საკმაოდ საინტერესო დიზაინი გამოვიდა. Არის აპუჩი, რომელიც ნერჟავიკის თან არის დამზადებული. ამასაც ეს მილკა არის მთლიანი დურალის რამაზია დამზადებული მოტოციკლი. და ამ მოდელში თვითონ საბურავის სიმაღლე ცოტა არის დადაბლებული. იქიდან სიმაღლე არის ცოტა დადაბლებული, უფრო გასპორტულებულია. რადგანაც ამ მოდელს აქვს უფრო მაღალი სიჩქარე. აღნიშნული მოდელი შეძენა შეგიძლიათ თბილისში, ქვემო ფონეჭალაში, თითქმის სართულებთან. ან შეგიძლიათ დარეკოთ ნომერზე 599-15-62, ან 591-19-58-99, იკითხოთ ლევანი. ლევანი კერძოდ აქ ცხოვრობს. ეს მაღაზია უშუალოდ ამის მდებარე ტერიტორიაზე და კვირის ნებისმიერ დროს თქვენ შეგიძლიათ დაურიგოთ საღამოს არასამუშაო საათებში 10 საათამდე და საჭიროების შემთხვევაში ის ჩამოვა გაგიროთ განახებს. იყო შენიშნა ჩვენ მოტოციკლების ვიდეოებთან დაკავშირებით, კერძოდ რომ გავიკეთებინა, დაგვიქოქა და ხმა მოგესმენა. კერძოდ ამ მოტოციკლებში უშუალოდ არ დგას ბენზინი და არ დგას აკუმულატორი, რაც თავარია. რადგანაც აკუმულატორები მოყვება მშრალ მდგომარეობაში და გაყიდვის წინ ვაკეთებთ აკუმულატორების გაზარიადგებას და დაზაპრავკებას. მოგესმენებათ, მოტოციკლის აკუმულატორი არის საკმაოდ პატარა და ისე თითქოს არ დაიქოქა, მალე ჯდება. და ამისათვის, როდესაც ჩვენ ცენტრში ყოს საკმაოდ ბევრი მოტოციკლები გაჩერებული, ვერიდებით, რომ წინასწარ აკუმულატორი იყოს ჩასხმული. უშუალოდ გაყიდვის წინ ვაზარი ატკებთ აკუმულატორს, ვაზარი ატკებთ ბენზინით, ქოქავთ პირველის თვალზე. პირველი დაქოქვა მაშინ ხდება. ნუ ზოგადად არც ერთ მოტოციკლს არ აქვს, როგორც მოხდა.
და ვიდეოში ასოცირებული ეს არის და ხარისხი არის საკმაოდ კარგი, რადგანაც შესაძლოა ჩვენ ვახორციელებთ გრუპირებას, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ბაიკების სხვადასხვა ნაწილები და სხვადასხვა წარმოებელი კომპანიების ნაწილებით ვცდილობთ, რომ იყოს პროდუქცია მაღალხარისხიანი. საკმაოდ მაღალი ხარისხის ძლიერი ცეპია, არასტანდარტული ვიდრე სხვა ჩინურ მოტოციკლებთან დაკავშირებით, რადგანაც ეს სისტემა არის ამას გაძლიერებული. საფეხურები წინ უკანა, ეს ალუმინი საფეხურებით. ეს მოტოციკლეტი არის ყველაზე სწრაფი ჩვენ მოტოციკლეტებში. პირველი არის 300 კუბიანი, მეორე არის ეს გაგრილება, რაც გვაძლევს იმ საშუალებას, რომ ძრავი იყოს საკმაოდ აბაროტიანი. და ჩვენ სტანდარტში არის საკმაოდ სპორტული მოტოციკლეტი, რომლის სიჩქარეზე არავის პრობლემა არ ექნება, თუმცა ჩვენ ურჩევით, რომ მაღალი სიჩქარე ეს არ ნიშნავს იმას, რომ იაროს ადამიანმა მაინც და მაინც ამ სიჩქარით, არამედ შესაძლებელია მოხდეს პროსტა აჩქარების დროს ან ფონის დროს ხომსრივ მოტოციკლეტი გასიამოვნოთ. ეს მოტოციკლეტი ღირს $2,700 ეკვივალენტი ლარი, სულ ახალი გამბაჟებული ილიში. კიდევ შემთხვევაში შესაძლებელია ილიშის თავის მასშტაბით ადგილზე იყვანა, თუმცა იყო ისეთი შემთხვევები, როდესაც ჩვენს მომხმარებელს დავუვეს მოტოციკლები ილიში, ოჩი და ასე შემდეგ, რადგანაც ახალი მოტოციკლებზე ვერ გაბედა, ახალგაზრდაზე გამგზავრება დამწყებმა ბაიკერმა. ფისურებს შეიძინოთ თქვენთვის საინტერესო ბაიკი, ბატონო მოყვარულებს, შეისიამოვნოთ, იაროს ჭკვიანად მოძრაოთ, რადგანაც ჩვენ მიგვაჩნია, რომ მოტოციკლეტი ეს არის გადასაადგილებელი, იაქ გადასაადგილებელი საშუალება, რომელიც უკვე ძალიან გადატვირთულ და ტრაფიკიან გზებზე არის საკმაოდ ეფექტური. ნამდვილად საკმაოდ ლამაზი დიზაინი გამოვიდა, საკმაოდ მაგარი მოტოციკლეტია. ჩვენ აბროს ბრენდის მოტოციკლეტებს ძირითადად ხმარობთ დონფენის ბრენდის ტრავებს, რომელიც არის ერთ-ერთ საუკეთესო ჩვენ ჩინეთში, დატესტილია რამდენჯერმე ულტრა მაღალ ნაგრუსკის სტატუსის ქვეშ და ვისაც ყოლია ეს მოტოციკლეტი, დამეთანხმება, რომ საერთოდ ძრავზე და კაროკაზე პრობლემა არ არის, არანაირი პრობლემა არ ყოფილა. და სხვა მხრივ კიდევ ნებისმიერ მოტოციკლეტს შეიძლება თუ ნატურა დაეჭვა ფარი ან რაღაცა აგრესკა გაუხდე, ეს უკვე ნებისმიერ შეიძლება მოვიდეს. მოტოციკლეტები არის საკმაოდ
მაღალხარის ხე თუ ფასიდანაც ეთქვეს რომ არ არის ყველაზე იაფი ჩვენი ბრენდის ნაწილები არ არის მხოლოდ ყველაზე იაფი რადგანაც ჩვენ გვიჩვენია სადღაც $100 კომპლექტაციაში გადავიხადოთ უფრო მეტი თუ ჩვენი მომხმარებელი იყოს საბოლოო ჯამში ტექნიკის მოყოფილი გმადლობთ ყურადღებისათვის გაიხარეთ ისურვებთ ამას მოგზაურობას უსაფრთხო და სასიამოვნო. მადლობა ყურადღებისათვის.